რამდენი სასწრაფო დახმარების ბრიგადა ემსახურება რუსთავს არის თუ არა მათი ნაკლებობა და რატომ იგვიანებენ სასწრაფოს ექიმები გამოძახებებზე. უწევთ თუ არა უცხოელებს სასწრაფოს მომსახურებაში თანხის გადახდა და დღის რომელ მონაკვეთში იზრდება გამოძახებების რიცხვი. სპეციალური ინტერვიუ რუსთავის სასწრაფო სამედიცინო დახმარების ხელმძღვანელ პატაბაჩილავასთან. მოგესალმებით ბატონო პატა. შეგიძლიათ გვითხრათ რამდენი სასწრაფოს ეკიპაჟი ემსახურება რუსთავის მოსახლეობას მთლიანობაში? დღესდღეობით ქალაქ რუსთავის მოსახლეობას ემსახურება 7 ბრიგადა, თანამედროვე ავტომანქანები, თანამედროვე აღჭურვილობები და ყველა იმ საჭირო სამედიცინო სახარჯი მასალები და მედიკამენტები, რომელიც საჭიროა სასწრაფო სამედიცინო მომსახურეობის ხარისხიანი მიწოდებისათვის. რუსთავის გარდა კიდევ რომელ მუნიციპალიტეტებს ემსახურება ჩვენი სასწრაფოს ეკიპაჟები? საგანგებო სიტუაციებში ჩვენ მეზობელ რაიონებშიც გადავდივარ, თუ ეს საჭიროა და რამე განსაკუთრებული საგანგებო შემთხვევა ხდება. რაც საჯარო მართლის იურიდიული პირი სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრი შეიქმნა, მას მერე ტერიტორიული შეზღუდვა არ არსებობს, ამიტომ ყველა ბრიგადა მიემართება იქითკენ, იმ მუნიციპალიტეტისკენ, სადაც ხდება რაიმე განსაკუთრებული საჭიროების შემთხვევაში. თუ ხდება ხოლმე, რომ სხვა მუნიციპალიტეტების სასწრაფო ეკიპაჟები გვეხმარებიან ჩვენს რუსთავის მოქალაქეებს? განსაკუთრებით ზამთრის პერიოდში და პიკის საათებში აქტიურად ქალაქ რუსთავში მუშაობენ და გვეხმარებიან კოდის სასწრაფოს ბრიგადა და ასევე გარდაბნის სასწრაფოს ბრიგადა. ამ მხრივ არანაირი პრობლემა არ არსებობს. ეს არ ხდება ან გარდაბნის, ან კოდის მოსახლეობის დაზარალების ხარჯზე. ეს დახმარებები ხდება მაშინ, როდესაც შესაძლებელია სხვა რაიონიდან ბრიგადის დროებით რუსთავში გადმოყვანა, თუნდაც რამოდენიმე საათით, ან თუნდაც 24 საათიან რეჟიმში. რის მიხედვით არჩევთ ხოლმე პაციენტებს და გაქვთ თუ არა რაიმე პრიორიტეტული ნიშნები ამ დროს? ჩვენი ცენტრის საოპერატორებში შესულ გამოძახებებს ოპერატორები ახარისხებენ პრიორიტეტების მიხედვით. არსებობს მაღალ პრიორიტეტული გამოძახებები, მაგალითისთვის როგორიც არის ავტოსაგზაო შემთხვევები, უბედური შემთხვევა, სუიციდის შემთხვევები, ინფარქტები, გულსა სისტემის წვავე შემთხვევები და ასე შემდგომ. ეს ის შემთხვევებია, როდესაც ადამიანის ჯანმრთელობას საფრთხე ემუქრება და აქ დროს განსაკუთრებულად დიდი მნიშვნელობა აქვს მაქსიმალურად მცირე დროში საჭიროებს ექიმს. ასევე არსებობს დაბალ პრიორიტეტული გამოძახებები, რომელიც სიცოცხლისთვის აბსოლუტურად შეთავსებადია დროში და შეიძლება იქ დაყოვნების შემდგომ გაიგზავნოს ბრიგადა, რა თქმა უნდა, თუ ის მაღალ პრიორიტეტულ გამოძახებაზე იმყოფება. როდესაც მორჩება მაღალ პრიორიტეტულ გამოძახების მომსახურებას, შემდგომ უკვე ჩვენ მიმართავთ ბრიგადას შედარებით დაბალ პრიორიტეტული გამოძახებისაკენ. დაბალ პრიორიტეტულებში გულისხმობთ ჰიპერთერმიას, ანუ ტემპერატურის მომატებას, გაციება, გრიპი, ქრონიკული დაავადებები და ასე შემდგომ. ესენი ყველა განეკუთვნება დაბალ პრიორიტეტულ გამოძახებას. ანუ დაბალ პრიორიტეტულ გამოძახებას ჩვენ შევიძლია მივაკუთვნოთ ყველა ის შემთხვევა, რომელიც ექვემდებარება ამბულატორულ მკურნალობას და მეთვალყურეობას სამკურნალო დიაგნოსტიკური საშუალებების მისვლით ან ოჯახის ექიმის გამოძახებით. აპირებთ თუ არა სასწრაფო ეკიპაჟების დამატება სამომავლოდ, რადგან ხალხი უჩივის ხოლმე, რომ გამოძახების შემდეგ სასწრაფო დახმარების ბრიგადები იგვიანებენ? არ არსებობს ჩვენ სამსახურში მაღალ პრიორიტეტული გამოძახება შემოვიდეს და იქ მოხდეს დაგვიანება. დაგვიანებას მოსახლეობა ეძახის ჰიპერთერმიაზე, მაღალ ტემპერატურაზე, თუ ნახევარსაათში, ერთ საათში მივიდა ბრიგადა, ეს ნამდვილად არ არის დაგვიანება, იმიტომ რომ ეს არის ის მდგომარეობა, როდესაც წუთები ნამდვილად არ არის გადამწყვეტი ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობისათვის. ამიტომ ამ სამსახურს პირველ რიგში პრიორიტეტულად ევალება სასწრაფო გადაუდებელ შემთხვევებზე დროული, სწრაფი, ეფექტური და ხარისხიანი რეაგირება და უკვე მას შემდგომ ევალება არაგადაუდებელ შემთხვევებზე რეაგირება. ისარგებლება ამ შეკითხვით და მიმართა მოსახლეობას ზამთრის პირობებში, როდესაც ზამთრის პერიოდში, როდესაც განსაკუთრებით მომატებულია ზედა სასუნთქი გზების ინფექციები, ვირუსები, გაცივება და ასე შემდგომ. ძალიან გთხოვ მოსახლეობას მიმართონ ან ოჯახის ექიმს, ან მიმართონ ამბულატორიებს. რა პრინციპით გახდა უცხოეთის მოქალაქეებისთვის სასწრაფო დახმარების მომსახურება უფასო?
გამოძახებების სტატისტიკა სეზონის დამიხედვით ცვალებადია. მაღალი რაოდენობის გამოძახებები ძირითადად ფიქსირდება ზამთრის პერიოდში. ამ დროს 24 საათში შეიძლება 182-ამდე მისამართ შემოვიდეს. ამ ეტაპზე დღესდღეობით ეს რაოდენობა 130-121 შეადგენს 24 საათში. ზაფხულის პირობებში შედარებით ნაკლებია ეს გამოძახებები და დაახლოებით 90-100 ფარგლებში ხდება 24 საათში. აქედან გამომდინარე, უბრალოდ ეს მუდმივად ეს სტატისტიკა თითქმის ერთნაირია ზამთრის ანუ სეზონის ცივ პერიოდში ყოველთვის მატულობს გამოძახებები და შედარებით თბილ პერიოდში ყოველთვის შედარებით კლებულობს ხოლმე გამოძახებები. ძალიან დიდი მადლობა ბატონო პატარამ, პასუხობდით ჩვენ შეკითხვებს.